კითხვა შემოდის ჩაბარებაზე ესპანეთში. როგორც ასეთი ახალი კანონმდებლობით, რომელიც 20 მაისს შემოვიდა ესპანეთში, მინდა გითხრათ, რომ ჩაბარების ფიგურა ასევე დარჩა, თუმცა ძალიან გართულდა, რადგან მოგეხსენებათ ახალი ფიგურების საფუძველზე უფრო მეტი აქცენტი გაკეთდება ამისთვის, რომ ვინც აქ 2 წელი იქნება ჩაწერილი, აიღოს საბუთები სხვადასხვა ფიგურებით, გარკვეულად არა ეგო სოციოფორმატივო, არა ეგო სოციოლაბორალი და ახალი ფიგურების დამატებით. რაც შეეხება ჩაბარებაზე იქნება, თუმცა საკმაოდ გართულებული და ერთ გზას თუ აირჩევთ, მეორე გზა ავტომატურად ჩაგკეტებათ. მინდა რომ ძალიან კარგად აწონოთ დაწონოთ სანამ წამოხვალთ, ვინც ახლები ხართ, ან ვისაც წითელი საბუთი გაქვთ, რადგან ყოველი თქვენი ნაბიჯი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ასევე წითელ საბუთზე, იმას გეტყვით ჩაბარებაზე, რომ ზოგადად უფრო გართულებულია, ასე მარტივი არ არის, ამიტომ ბრმად ნუ წამოხვალთ და აუცილებლად გისწრებთ კონსულტაციას, იმიტომ რომ კონსულტაციის გარეშე ამ საკითხის გადაწყვეტა, როცა მოდიხარ ოჯახით, ძალიან რთულია. ასევე მინდა იმათ.